გამარჯობათ, არასრულო ჩემო ძმაო, ეგ გეხება პირადად შენ. დღეს მინდა გესაუბროთ სამდანოლ ვიაბრაზ მძრავზე. ჩვენ ვმუშაობთ გერმანულ ავტონაწილებზე, ყველამ რომ იცოდეთ, Ford, Mercedes და Opel. ჩვენ საწყობში გვიდევს სამიდანოლი ვიაბრაზნი ძრავი, ეს ძრავები საკმაოდ დატვირთულია ელექტრობით, ამ ძრავს სჭირდება გაფრთხილება, მოვლა და ანუ ფაქიზი მეპატრონე სჭირდება, რომელიც შეინახავს როგორც ზეთით, ასევე ანტიფრიზით, ასევე საწვავით, მაქსიმალურად კარგად. გაითვალისწინეთ ის, თუ ყიდულობთ სამდანოლ დიზელს, აუცილებლად უნდა იყოს დაბალი გარბენით, იმიტომ რომ ამ ძრავებს 350 000 კილომეტრის შემდეგ აუცილებლად სჭირდება სრული ჩარევა და რემონტი. თუ არ ჩაერევით სრულად და არ გაარემონტებთ, შეცვლით მთლიანობაში ძრავს. ამიტომ, როცა ყიდულობთ ამ ძრავზე ან მანქანას, ან თვითონ ძრავს ყიდულობთ, გარბენი აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ ყველამ. გისურვებთ წარმატებებს, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, გადააზიარეთ ჩვენი ვიდეო, რომ მაქსიმალურად სტიმული გქონდეს, მაქსიმალურად მეტი ვიდეოს დადების სურვილი გქონდეს და მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ თქვენ. გისურვებთ წარმატებებს.